იწყებს სამინისტროს ფარგლებში საარჩევნო სიის დაზუსტების პროექტის მომდევნო ეტაპი იწყება დღეს, რადგან ჩვენ 2016 წლის არჩევნებისთვის კიდევ უფრო სრულყოფილი საარჩევნო სიით შევხვდეთ. ამ ძალიან მნიშვნელოვან დღეს ჩვენი დემოკრატიული განვითარების პროცესში. დაგეგმილია საარჩევნო სიის სრულყოფის პროცესში 7 ძირითადი ღონისძიება. პირველი არის ის, რაც ნაწილობრივ გაკეთდა თვითმმართველობის არჩევნებისთვის, ეს გახლავთ გაორმაგებული ჩანაწერების აღმოფხვრა საარჩევნო სიიდან და ჩვენი მონაცემთა ბაზებიდან. ამ ფარგლებში გადამოწმდება როგორც გარდაცვლილებისა და ცოცხალი ადამიანების ფოტოები დადარდება ერთმანეთთან, ასევე ცოცხალი ადამიანების, მათ შორის იმათი, ვისაც 2016 წლის ნოემბრამდე უსრულდება 18 წელი და ხდება ამომრჩეველი. თქვენ გახსოვთ, რომ ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ შარშან პირველად საქართველოს მიერ ფოტოსურათებიანი საარჩევნო სია და ფოტოების დადარების შედეგად აღმოფხვრით არაერთი გაორება და აღმოვაჩინეთ არაერთი პირი, რომელიც ორ ან მეტ პირადობის მოწმობას ფლობდა ერთი და იმავე ფოტოთ. ეს გაგრძელდება და იქნება ერთ-ერთი მთავარი ღონისძიება. მეორე გახლავთ სხვადასხვა სახელმწიფო უწყებაში არსებული მონაცემების ერთმანეთთან შედარება და ჩვენს ბაზებთან არსებული მონაცემების შედარება იმისთვის, რომ გარდაცვლილ წელს საიდენტიფიცირება ერთხელ და სამუდამოდ მოხდეს. ჩვენ გეგმავთ, რომ სოფლის წუნებულთა როლი გავზარდოთ ამ მხრივ, რათა მათ კანონის ძალით აღრიცხონ თითოეული გარდაცვალება თავიანთ სოფლებში და მოეწოდოს სერვისების განვითარების სააგენტოს, ხოლო ისინი ბევრი წლის წინ გარდაიცვალა და ასეთებით მცირეოდენობით, მაგრამ საარჩევნო სიაში ალბათ ისევ არიან. 2016 წლის არჩევნებისთვის მათი იდენტიფიცირება მოხდეს და დადგინდეს მიზეზი, თუ რატომ არ იქნა შესაბამისი რეგისტრაცია აქამდე მომხდარი. მესამე ღონისძიება და მასშტაბური, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, გახლავთ საკონსულო სამსახურების მიერ გაცემულ დოკუმენტებში უზუსტობების აღმოფხვრა და, რაც მთავარია, ხარვეზიანი ფოტოების გასწორება. ამისათვის ჩვენ გეგმავთ ამ პროექტის ფარგლებში საკონსულო არქივების დიგიტალიზაციას და მოქალაქეთა ფოტოსურათების მონაცემთა ბაზაში განთავსებას, რაც არის ძალიან მასშტაბური სამუშაო. მეოთხე ღონისძიება, ეს არის უსურათო დოკუმენტების გასწორება. ჩვენ წელს და შარშან 1000-მდე ასეთი ადამიანი აღმოვაჩინეთ, მივაკვლიეთ და მათ მივეცით ფოტოიანი პირადობის მოწმობა ან პასპორტი იმისთვის, რომ საარჩევნო სიაში ფოტოს შედარება ცოცხალ ამომრჩეველთან შესაძლებელი იყოს საარჩევნო უბანზე. ამიტომ მე გეგმავ ჩემი კომპეტენციის ფარგლებში, რომ ყველა ის მოქალაქე, რომელსაც არ გააჩნია ფოტოიანი დოკუმენტი, გავათავისუფლო პირადობის მოწმობის გადასახადისგან. მეხუთე ღონისძიება, ეს არის გაბარათიანება კვლავ. თქვენ იცით, რომ დღეს პრინციპში რეკორდული სისწრაფით მუშაობის შედეგად დღეს საქართველოში 1,740,000 ამომრჩეველი სრულყოფილი ადამიანი ფლობს პირადობის მოწმობას და ბიომეტრიულ პასპორტს, რაც ნიშნავს საარჩევნო სიაში 1,740,000 ზუსტ ჩანაწერს და გაბარათიანება გაგრძელდება წელსაც გაცილებით უფრო სწრაფი ტემპებით. მეექვსე ღონისძიება, გახლავთ პერსონალური მონაცემების დახვეწა, რომ მაგალითად დაბადების მოწმობასა და ჩვენს ბაზაში არსებულ მონაცემებს შორის არ იყოს სხვაობები და საქტო ჩანაწერები ამ მხრივ დაიგეგმოს, დაიხვეწოს და აღმოიფხვრას შეუსაბამობები იმ საქტო ჩანაწერს შორის, რომელიც დაბადებისას იქნა შედგენილი და დღეს მოქალაქეების ხელთ არსებულ დოკუმენტებს შორის. და ბოლოს, მე მინდა ყველა მოქალაქეს მოუწოდო ამის სამართლების პროცესში თანამშრომლობა, პირველ რიგში საჯარო რეესტრთან და ასევე სერვისების განვითარების სააგენტოსთან, რადგან ამის სამართლების პროცესის გარეშე არ არსებობს ზუსტი საარჩევნო სია. ჩვენ მასშტაბური სამუშაო ჩავატარეთ 2 წლის განმავლობაში და 19 ქალაქი, 400,000-მდე გეოგრაფიული ობიექტი საბოლოოდ არის იდენტიფიცირებული და მისამართებული და თბილისში ეხლა მიმდინარეობს, განსაკუთრებით კი იტალიურ ეზოებში, კორექტირება და დანომრვა მისამართების, რის მერეც ძველ საქართველოში უნდა მოხდეს სწრაფი ტემპით თითოეულ უკვე შედგენილ მისამართზე რეგისტრირებული ადამიანების ეგრეთ წოდებული მიდმა. ამ მეთოდებით, ამ 7 მთავარი ღონისძიების შედეგად შედგენილი საარჩევნო სია
იქნება 2016 წლის არჩევნებისთვის ერთ-ერთი ყველაზე სანდო, ერთ-ერთი ყველაზე ზუსტი და გამორიცხული იქნება მაგალითად ისეთი ამბები, როგორიც იყო არაერთ არჩევნებზე არარსებული მისამართებზე რეგისტრირებული ამომრჩევლები, გამორიცხება გარდაცვლილების ყოფნა საარჩევნო სიაში, რომლებიც მცირე ოდენობით, მაგრამ დღესაც არსებობენ, გამორიცხება უსურათო ადამიანები და სხვა ბევრი პრობლემა იქნება აღმოფხვრილი. დღეს იწყებს ამაზე მუშაობას გაორმაგებული ტემპით, იმისთვის რომ 16 წლის არჩევნებს საარჩევნო ღირსეული სიის შეხვდეს საქართველოს.